აი ესეთი თოფი ჩამივარდა ხელში, ქვია ჯავსი, თურქულია, PA12. აი ესეთი რამე. კალიბრი აქვს 12 და ესეთი იარაღისთვის უცნაური ის არის, რომ აი შიგნიდან ჩოკები ეცვლება. რაც ჩემთვის რა ვიცი, მარტო ცილინდრი უნდა იყოს, იმიტომ ეხლა ამაზე ჩოკების შეცვლა რაში უნდა დაგჭირდეთ, არ ვიცი, მაგრამ კაია რო ეცვლება, მშვენიერია. ხის ეს უღენია, დგუშიანი თოფი, ანუ ხელით იტენება, კონდახიც ხისა აქვს. ხე კაკალი ეხლა ხეოფილი არა ვარ, მაგრამ ფერზე ხვდები რა. აი აქ ოღონდ რაღაცა მჭრელივით არის. აქ თითი რატო უნდა შეყოთ არ ვიცი, მაგრამ თუ შეყოთ ის გიკმენს. ესე, მცველი უყენია ესე. აქა. ჭიჩი, აი ეს მთელი მილი არის მჭიდი, 4 ტყვია მიდის. ერთი შეგიძლიათ პირდაპირ.